მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ წარსულში და მომავალში, რითი განსხვავდება, უბრალოდ რითი იქნება განსხვავებული თქვენი მომავალი წარსულისაგან. Რამდენად ბედნიერი მომავალი გექნებათ, ან რამდენად ბედნიერი წარსული ქონდათ და ასე შემდეგ. Მოდით განვიხილოთ, ხო? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს, თუ თქვენი მომავალი რამდენად განსხვავებული იქნება თქვენი წარსულისაგან. დავიწყოთ. Რამდენად განსხვავებული იქნება თქვენი მომავალი თქვენი წარსულისაგან. Dacă videoclipul bolonde vizează să interesezi săgetchi, te șeilepa, iset informația gășgrete stromelit, când dacă xmare bat momovalcii ori nabije biscadat gmașii. Moaftinet urat va bisconcentrere pe dastisken. Aia cât pare să ikneba tkveni tsarsuli. Ese randomime ar gansamovireb. Mi daushot 5 tsali argani amovigot da aket pares ki ikneba tkveni momavali. Ese igi, განხილვა თქვენი წარსულის და თქვენი მომავლის. Რითი იქნება განსხვავებული თქვენი მომავალი წარსულისაგან. Ბედნიერებით, წინსვლით და ასე შემდეგ ნახოთ აბა რას გვაჩვენებს ტარო. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. Წარსული. Ნახეთ, წარსულში ესეთი სიტუაცია ჩანს. Თქვენი მცდელობა იყო რაღაცა გამარჯვება და მარცხიც. Აი ნახეთ, იმედის გაცრუება. Კი ბატონო, ყველაფერი კარგად მიდიოდა, არ ვიცი მე ახლა ეს თქვენი ყრმობის ასაკია თუ რომელია. Ათიანის კვერთხები იყო, ყველაფერი კარგად მიდიოდა თქვენთან. Თქვენს გვერდით იდგნენ ადამიანები, შეიძლება დედა, мама, ოჯახის წევრები, ძალიან ისეთი მშვიდობიანი, ძალიან კარგი, ყველაფერი ბედნიერად გრძნობდით თავს. Da, amis mere უკვე იწყება, amis mere უკვე იწყება ცოტა იყოს სიტუაცია, იმღრევა, სიტუაცია იძაბება ოჯახში და ეს თქვენზედაც აისახება თქვენი ემოციური თქვენს ემოციურ განწყობაზე. Ნახეთ, მერე გამოჩნდება რაღაცა სიტუაცია, რომელიც ასე თუ ისე გიშველით და გაგიყვანთ, ასე ვთქვათ, სამშვიდობოს. Შეიძლება ეს არის პიროვნება, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, რომ სამშვიდობოს გადაგიყვანოთ. Da, ასე ვთქვათ, გადაგარჩინოთ. Აბა ვნახოთ კიდევ რა შეიძლება წარსულზე ითქვას. Წარსული თქვენი განცდები ჩანს წარსულში. Აი ნახეთ ემოციური გარღვევა. Ემოციური გარღვევა, როცა ფიქრობს ადამიანი როგორ ვუშველო თავს, რა გავაკეთო და ამ დროს გამოჩნდება ვიღაცა, რომელიც გვერდით დაგიდგებათ. Შვენიერი. Ეხლა ეს წარსულზე ვილაპარაკეთ ჩვენ. Წარსულშია ეს ყველაფერი. Სანერვიულო არაფერი აღარ გაქვთ. Ai ნახეთ, თქვენს გვერდით დგას პიროვნება, რომელიც ცოტა იყოს დიდი ვერაფერი პიროვნება ვერ არის. Ანუ რასთან დაკავშირებით ვიძახე. Წინსვლა მასთან ერთად თქვენ არ ქონდათ წარსულში. Იყო მცდელობა, მაგრამ შეიძლება იყოს რომ გაკრინათ რაღაც აი ერთ ადგილას. Მე მგონი ეს არის საუბარი თქვენს ბედზე. Შეიძლება საყვარელ მეგობარზე, შეიძლება მეუღლეზე, მაგრამ რაღაცა ისეთი ნაბიჯის გადადგმა გინდათ, მაგრამ აი არ გიშვებთ რაღაცა წარსული ან პიროვნება, რომ ეს ნაბიჯი გადადგათ. Ეს არის თქვენი კეთილდღეობის ნაბიჯი. Არ გიშვებთ ეს პიროვნება, უბრალოდ არ გიშვებთ. Ეს არის საუბარი წარსულზე. Არ გიშვებთ პიროვნება, კონკრეტული პიროვნება, ალბათ თქვენც მიხვდებით ახლა ვიზედაც საუბრობ. Მოკლედ არ გაძლევთ საშუალებას რომ თქვენ რაღაცნაირად გადაგედგათ ნაბიჯი და გეზრუნათ თქვენს მომავალზე.
Și baton, amis meria, zustat rom gamogeț hadebat chiara, da, gamoșteba, pirovneba, ai, pirovneba, romelist cu engișuelit. Romelist cu engat, cuan sam și dobosta, romelist alobitat, tkven, aseptat, ecevit carcoult ilat, damuk ide blobas, damuk ide blobas, da, pavna hot ramuk itana, tkven damuk ide blobam. Da, movedit ați om deți ho, ramovitanat da mogi de bloba mnahot. Ramovitanat tkven da mogi de bloba mnahot, mnahot, tavi suklibam da mogi de bloba. Da mogi de bloba mogitanat etis hriv pikri, sevda, turgorunda vio, ragaza period marto chanhart, rogorț idumali kali, rogorț kurumi kali, საკუთარ თავში ჩაღრმავებული და ასე ვთქვათ დაკომპლექსებული და და იცით როგორ, აი უნდობელი, რომ აღარ არენდობით ადამიანს, უფრო მარტო ყოფნას ამჯობინებთ. მარტო ყოფნას ამჯობინებთ, მაგრამ ეს თქვენ გირჩევნიათ მარტო ყოფნა, მაგრამ საწინააღმდეგო სქესისთვის, რომ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ხართ და მისაღები. Amas rasuzavt, imperatorii kali, როგორც imperatorii kali ise chanhart. Vnahot aba am imperator kals anut kven, როგორ gagimartlebt momavalshi. Minda gitkhrat rom tkven, როგორც ai mshveniers, garegnulat, tkvians, diplomats, siqvarulshi da pirat sagitkhebshi mains da mains ar gimartlebt. Imitor ro ragats emotsiebshi khart da ase shemdeg. Გამოჩნდება რაღაცა ვარიანტი, რომ და თავს უფლებას ვერ აძლევთ, რომ შეხვიდეთ აი ამ რაღაცა სიტუაციაში. რატომ? იმიტომ, რომ გონიათ, რომ ისევ ისე განმეორდება ყველაფერი, როგორც წარსულში. Კარგით, დავანებოთ თავი ახლა ამ წარსულს და საინტერესოა მომავალი რა ჩანს. მომავალში ახლა ინერციით გადადის ეს თქვენი ფიქრები. Tkveni da komplekse buloba, ase vtkvat, da nabijis gadadgmis shishi, magram minda gitkhrat, ro qvelaperi svanairat ikneba momavalshi. Ai nakhet gargoulzilat momavalshits gadadis es tkveni pikrianoba da stagnatsiuri mdgomareoba ra gavaketo, ro rogor movikce, ra rotsa ai ase ar mimartlebs da ragatsa sakutar tavs eunebit, imito ro titeuli urtiertoba, titeuli ai es martsxi tkvenze zalyan mokmedebs emotsiur doneze. Ak chanhart rogort tasebis dedopali, magram dedopali. Nakhet, kurosvis damakhasiatebeli emotsiebit. Kuros nishani khart. Sheileba tkens zodiakoshi aris aes kuros nishanits. Ase vtkvat astrologiur rokhashi. Me19 nakhet mzia movida, ai mze. Mzis arkani ez ari gamarjveba. Da tan nakhet kvertkhebis dedopali. Kvertkhebis dedopali da mzis arkani es ari ori vertat zalyan adzlierebt ertmanets. Zalyan da rats mtavaria kidev nakhet zetsiuri mparveli zalebi, ai? Es ari ierofanti, zetsiuri mparveli zalebi, madloba mas. Madloba mas rom ai momavali gakt zalyan kargi. Modit vnakhot 78 karis dastas shevekitkhot erti. 78 არის დასას შევეკითხოთ მომავალში რა კარი გაიხსნება თქვენთვის. მომავალში რა კარი გაიხსნება თქვენთვის და წარსულში რა კარი მიიხურა. ნახოთ. მომავალში რა კარი გაიხსნება თქვენთვის და წარსულში რა კარი მიიხურა. აი ესე. წარსულში რა კარი მიიხურა. Წარსულში მიიხურა, აი ნახეთ, აი ეს პიროვნება, აი ამ პიროვნებას მიიხურა კარები წარსულში, თქვენ ცხოვრებაზეა საუბარი. პიროვნება, რომელიც თითქოს გეფიცებოდათ, ისა, ესა, რომ მიყვარხარ, მაგრამ რა, გამოვიდა მარტო ცარიელი სიტყვები და აღმოჩნდა სულ სხვა. აი ამ პიროვნებას მიიხურა კარები, ძალიან კარგი. Da, ნახოთ ერთი აქაც შევეკითხოთ, აი ისევ აქ შევეკითხოთ. Ისევ აქ შევეკითხოთ, ნახოთ. Რამდენად
მოგებული დარჩით თქვენ აი ამ სიტუაციაში, კარები რომ მიუხურეთ ამ პიროვნებას. Ნახოთ, რამდენად მოგებული ხართ თქვენ. Კი ბატონო, ნახეთ, ეს მოგცათ თქვენ სამყარომ, აი ეს იდეა რომ კარები მიგეხურათ მისთვის. Ეს წამოვიდა თქვენთვის ზემოდან, ასე ვთქვათ. Მინიშნებასავით თუ არ ვიცი რაღაცამ გიგარნახათ და მოიქეცით ასე. Და თქვენ ეხლა გრძნობთ შვებას, რომ ის ადამიანი უკვე თქვენს ცხოვრებაში აღარ არის. Ეხლა ვნახოთ მომავალი. მომავალში ორი არჩევანის წინაშე დადგებით. Ძალიან მაცდური არჩევანი იქნება, ძალიან. Აი აქ უნდა გამოიჩინოთ თქვენი ინტუიცია, თქვენი ქვეცნობიერი, უნდა არ ვიცი მედიტაციას უნდა მიმართოთ. Მედიტაცია მინდა გითხრათ, რომ სწორ არჩევანს გააკეთებთ, აი სწორ არჩევანს გააკეთებთ, აქაც ისევე როგორც იმ დასტაში ამოვიდა მომავალში მზე. Ხედავთ, განმეორდა, აი სხვადასხვა დასტა, ეს და ეს. ეს არის 78 კარის დასტა, ეს კიდე წლის ბორბალის დასტა. Და აქაც მზე ამოვიდა მომავალში და აქაც მზე ამოვიდა მომავალში. ლაბირინთიდან გამოსვლა და გამარჯვება. აი ესე. Ესეც მომავალი და კიდევ დავამატოთ მოდით 1-2 არკანი მეტი ინფორმაციისთვის. 1-2 არკ არ არის გამორიცხული რომ გამოშდეს მომავალში თქვენი რომელი აი ეს ყოფილი აი ეს პიროვნება რომელსაც კარები მიუხურეთ. Ეს პიროვნება დაგინახავთ რა მოძლიერებულს და კარგად მყოფს მას მოესურვება ისე რომ დაგიბრუნდეთ ასე ვთქვათ, მაგრამ თქვენ ზურგშექცევით ხართ. ზურგშექცევით ხართ და მინდა გითხრათ რომ ჩანხართ აქ როგორც ტუზის მონეტები, ქალბატონი მრავლობითი რაღაცა პერსპექტივებით. Ეს ფშენიერია. Მოკლედ თქვენი მომავალი ძალიან საინტერესო და ძალიან მრავალმხრივია. Მინდა გითხრათ რომ საერთოდ არ ღირს ნერვიულობა წარსულზე, საერთოდ აღარ იფიქროთ წარსულზე. წარსული დამთავრდა, მოიკლა თავი, ასე ვთქვათ, იმ პრობლემებმა, რაც იყო და გადავიდა წარსულში. Ოდნავ არ იფიქროთ და ოდნავ გული არ დაგწყდეთ წარსულზე. Ასეთი მშვენიერი მომავალი გაქვთ და როიტყვიან თქვენ კარგი სცენარისტი ხართ თქვენი ცხოვრების. Კარგი სცენარისტი, კარგი რეჟისორი. იმიტომ რომ ისე და ისევ აი ეს ყველაფერი თქვენი ჭკუით და თქვენი ნაბიჯებით ხდება. თქვენი მომავალი. Ну, რა თქმა უნდა, ბედის ხაზიც არის, რაც არის დაწერილი თქვენთვის. Da, ეს არის ერთგვარი საჩუქარი, ერთგვარი ბონუსი თქვენთვის, იმის ფონზე თუ რაც გაიარეთ თქვენ წარსულში. Ну, რაღაცა ესე. Ისეთ რა ნახეთ როგორ ხდება ცხოვრებაში. ცხოვრება კიბეაო რო ამბობენ მართალია. Თქვენ წარსულში გამოიარეთ ძალიან ისეთი ნერვიულობა, დაძაბულობა, ემოციები, თუმცა ყრმობა ქონდათ ძალიან კარგი. Მაგრამ შემდეგ ამ ეს ყრმობაც როიტყვან ჩაგიმწარათ აი ამ პიროვნებამ, რომელიც მერე შემოვიდა. უკვე ცოტა რომ მოგემატათ ასაკი. Შემდეგ აწმყო, ну რაღაც გარკვეულწილად ერთფეროვანი და სტაგნაციურია და შემდეგ მომავალი ჩანს აი ასეთი კარგი. გაჩვენოთ? აი ნახეთ. აი ესეთი მომავალი ჩანს თქვენთვის. გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი მოწონება უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც. აღარ ინერვიულებთ გეცოდინებათ, რომ ამ შემთხვევაში ეს მოხდება, იმ შემთხვევაში ის მოხდება. Minda gisurut jamtelova, bedinireba, kargat qopna da ghtishetsebna konodet. Mamaval shekhvedramde.